22 ოქტომბერი ხის დარგვის საერთაშორისო დღეა. Თარიღის აღნიშვნას ნიმდიც შეუერთდა. ნიდერლანდების ინსტიტუტის მრავალპარტიული დემოკრატიისთვის კურსანტებმა 45 ფიჭვის ხე დარგეს. გამწევანების აქცია დემილთა დასახლებაში მოეწყო. აქცია მიზნად ბუნების დაცვას და ჯანმრთელი გარემოს შექმნას ისახავს. ორგანიზატორები განმარტავენ, რომ მნიშვნელოვანია ქალაქის გამწვანება და ყველა იმ ღონისძიების მხარდაჭერა, რომელიც ბუნების დაცვას ხელს უწყობს. ნიმდის სტუდენტები მოქალაქეებს აქციაში ჩართვისკენ მოუწოდებენ. ნიმდელებს ფიჭვის ხეები აჭარის გარემოს დაცვის სამართველო მიაწოდა. Ნიმდის სტუდენტები ჩაერთნენ ამ აქციაში, მოკლედ აქტიურად, დიდი ენთუზიაზმი და იმედი გვაქვს, რომ გაიხარებს ეს სკვერი და ჩვენი დარგული ხეები გაიზრდებიან და ჩრდილი ექნება აქ ორ მოსახლეობას. აქაურობას აკლია მართლა ხეები და იმედი გვაქვს, რომ ეს ჩვენი ხეები გამწვანებს და უფრო დაამშვენებს ამ დასახლებას. უკვე მოსამოძღებლო ფასატაქციაში მონაწილეობას და ნიმც მინდა ვათხრობადლობა უთხრა იმისთვის, რომ მოგვცა ამ შესაძლებლობა და რაც შეეხება ახლა ხის დარგოს, საერთაშორისო დღეა ხის დარგვის, მაგრამ ვიცით, რომ ჩვენი წინაპრებიც ამას გვეუბნება ხოლმე და არსებობს ბრძოლის გამოთქმა, რომ თუ გინდა რომ ადამიანმა რაღაცა გააკეთო ცხოვრებაში, საკმარისია დარგო ხე, ყველას მოუწოდებ, რომ ესეთ აქციებში ჩავერთოთ და რაც შეიძლება მეტი ხე დავრგოთ, იმიტომ რომ ჩვენს ქალაქს ეს ჭირდება.